მეგობრებო, ეს 7 წლის სტატუა, რომელიც თქვენი დახმარებით ახლა თურქეთის ერთ-ერთ კლინიკაში იმყოფება. ალბათ გახსოვთ, ბავშვს უიშვიათესი დაავადება სტატუს დისტონუსი აქვს, რომელიც 8 მილიონ ადამიანში მხოლოდ 2 ადამიანს აქვს. ბავშვის მდგომარეობა ახლა კრიტიკულად მძიმეა და ისტანბულის კლინიკის რეანიმაციულ განყოფილებაშია. კეთილო ადამიანებო, თქვენი დახმარებით სტატუს თურქეთში გადასაყვანად 32000 ლარი შეუგროვდა. თუმცა ბავშვს სხვა მძიმე დაავადებებიც აღმოაჩნდა. სამკურნალოდ კიდევ დამატებით 9000 დოლარი საჭირო. სასოწარკვეთილმა მშობლებმა თურქეთიდან ისევ მოგმართეს დახმარებისთვის. ექიმებმა უთხრეს, რომ შესაბამისი თანხის გარეშე ბავშვს რეანიმაციური განყოფილებიდან გამოიყვანენ. კეთილო ადამიანებო, ალბათ ხვდებით ეს რასაც ნიშნავს. არ დავუშვათ, რომ პატარა ტატო სიცოცხლე უფულობამ შეიწიროს. თქვენ მიერ გაღებულ მხოლოდ ერთ ლარსაც კი შეუძლია ბავშვის სიცოცხლე გადაარჩინოს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.